გამარჯობა, BMG-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება, გვიყურებთ TV+-ს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის ერეთის და ციტრუსის საშუალებით. დღეიდან მთავრობის ანტიკრიზისული გეგმის მიხედვით ეკონომიკის გახსნის პირველი ეტაპი დაიწყო, შეზღუდვა მოიხსნა ონლაინ ვაჭრობაზე, როგორც საბიტუმო, ისე საცალო შემთხვევაში. გარდა ამისა, უკვე დასაშვებია მიტანის მომსახურება, ნებისმიერ პროდუქტზე შეზღუდვები მოიხსნა სასოფლო-სამეურნეო ბაზრებისთვისაც, იმისთვის რომ ფუნქციონირება შეძლოს, აგრარული ბაზარი ღია ტიპის უნდა იყოს. საქართველოს მთავრობის ინფორმაციით შეზღუდვები მოიხსნა მხოლოდ იმ კომპანიებისთვის და დაწესებულებებისთვის და ობიექტებისთვის, რომლებიც აკმაყოფილებენ ჯანდაცვის სამინისტროს მიერ შემუშავებულ წესებს. ამასთან აკრძალვები მოიხსნა მთელი ქვეყნის მასშტაბით, გარდა იმ მუნიციპალიტეტებისა და ადმინისტრაციული ერთეულებისა, სადაც დაწესებულია მკაცრი საკარანტინო რეჟიმი. გარდა ამისა, დღეიდან დაშვებულია მსუბუქი ავტომობილებით გადაადგილება ქალაქებსა და მუნიციპალიტეტების შიგნით, ასევე შესაძლებელი იქნება გადაადგილება ტაქსით. ასევე მოქალაქეებს შეიძლება თბილისში, რუსთავში, ქუთაისსა და ბათუმში შესვლა და გამოსვლა 2 დღის განმავლობაში, მხოლოდ გამონაკლის შემთხვევებში, როცა ფაქტობრივ საცხოვრებელ მისამართზე ბრუნდებიან. აგრარულ ბაზრებთან დაკავშირებით დამატებითი განმარტებები გააკეთა სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილის თქმით, ღია ტიპის ბაზრობებისთვის შეზღუდვების მოხსნა არ ნიშნავს, რომ ისინი ავტომატურად გაიხსნება. მისი განმარტებით ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციების გათვალისწინება კრიტიკულად მნიშვნელოვანი და აუცილებელია საქმიანობის გაგრძელებისთვის. ამ მომენტისთვის საქართველოში დაახლოებით რეგისტრირებულია 80 აგრარული ბაზარი, თუმცა უმრავლესი მათგანი ვერ აკმაყოფილებს ამ მოთხოვნებს და შესაბამისად ჩვენ არ უნდა გქონდეს წარმოდგენა, რომ დღეიდან ფუნქციონირებს ყველა ის ბაზარი, რომელიც საქართველოშია რეგისტრირებული ან მიჩვეული ვართ, რომ მუშაობდა. შესაბამისად, ყველა ის აგრარული ბაზარი, რომელიც საჭიროებს მუშაობას, მნიშვნელოვანია, რომ აკმაყოფილებდეს მოთხოვნებს, რომელიც გაწერილია ამ გაიდლაინებში. ეს ეხება როგორც მიკვლევადობას, მოვაჭრე პერსონალის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ, ეს ეხება ასევე პროდუქციის შესვლის და გასვლის სანიტარულ ზედამხედველობას, ეს ეხება ძალიან მნიშვნელოვანია სადეზინფექციო სამუშაოების სწორად ჩატარებას, თერმოსკრინინგს, პირბადეების აუცილებლად ტარებას და სხვა იმ მოთხოვნებს, რომელიც დღეს გაწერილია საგანგებო ვითარების პირობებში. რამდენად დაცულია ეს მოთხოვნები აგრარულ ბაზრობებზე, რა ვითარებაა, რამდენად გაიგეს მოვაჭრეებმა მთავრობის გადაწყვეტილების შესახებ და მოხსნის შესახებ რეგულაციებისა, რომელიც იყო დაწესებული, რამდენიმე წუთის წინ დაბრუნდა ჩვენი ჟურნალისტი ერთ-ერთი აგრარული ბაზრიდან. შეგვიძლია მოვისმინოთ მოვაჭრეების კომენტარი. არა შვილო, არ ვაჭრობთ, არავინ არ ვაჭრობდა, კარები იყო ჩაკეტილი და ტელევიზორში მოვისმინეთ, რომ აგრარული ბაზრები ღია რომელიც არის იხსნება. და ამ დილა მოვედი. მე ვიცი ფელჩატკები პირზე აფარებული. ახლა აქ მე დეზადორი და ის არა მაქვს შვილო, რომ მოვასხადა. მოვედი და ახან მითხრეს, რომ არ შეიძლებაო. დილის 7 საათიდან შვილო აღზივარ. არ შეიძლება უყურებ, რომ სახში შვილები მყავს, შვილები მყავს. საჭველი არა მაქვს, გამოვედია, რამდენი მომემარაგებია, ამდენი და გამოვედი ამის იმედით. აქანი არ დამაყენე შვილო, არ შეიძლება დადგომაო და ახლა რამდენად სწორია, ეგ თქვენ თვითონ გაანალიზეთ და არ დაგვიშვეს, ჯერ არ არის მზად. არა, არ შეიძლება, ჯერ არ არის მზად. მზად არ არის, არ ვიცი. ჯერ არ გვანებები, შვილო, მეც აი აქ ვიდექი საცალოდ ვყიდით, მაგრამ რადგანაც ესეთი სიტუაცია არის, ჩვენც ეხლა დავთანხმდით უბრალოდ, რომ ესე ყუთებით გავყიდოთ. რადგანაც ესეთი ვირუსია და განგაშია საქართველოში, მაგიტომ დღეს არ დაუშვეს დადგომა, რომ ვინც არიან აი ჩვენაირი მოვაჭრეები უთხრეს, რომ დავასუფთავოთ, ერთად გავაკეთოთ ისე, რომ იყოს დისტანციები დაცული და შემდეგ ვიმუშაებთ. რუსეთმა ხორბლის და სხვა მარცვლეული პროდუქტების ექსპორტი ფაქტობრივად სრულად შეაჩერა. რუსეთის სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით აღნიშნული აკრძალვა ძალაში 2020 წლის 1 ივლისამდე იქნება. ექსპორტის შეზღუდვა არ შეეხება მხოლოდ ევრაზიული ეკონომიკური კავშირის ქვეყნებს. ცნობისთვის 2020 წლის 1 აპრილს რუსეთის სოფლის მეურნეობის სამინისტრომ მარცვლეული კულტურების ექსპორტზე არასატარიფო კვოტა დააწესა. საუბარი იყო 7 მილიონ ტონა პროდუქციაზე. როგორც რუსული მედია წერს, ეს კვოტა ქვეყანამ სრულად ამოწურა, ამიტომ სამინისტრომ მიიღო გადაწყვეტილება ექსპორტის აკრძალვაზე. შექმნის თუ არა ეს გადაწყვეტილება კრიზისს ან რთულ ვითარებას საქართველოში, ამ კითხვას სოფლის მეურნეობის მინისტრმა დღევანდელ ბრიფინგზე უპასუხა.
რამდენიმე დღის წინ გავრცელდა ინფორმაცია და გუშინ იყო ამაზე მედიაში ასევე კითხვები დასმული, რამდენად რისკს შეიცავს ის გადაწყვეტილება, ის ინფორმაცია, რომელიც მათ შორის საერთაშორისო მედიაში გავრცელდა მსოფლიოში ხორბლის ნომერი პირველი ექსპორტიორის მიერ ამოქმედებულ შეზღუდვებთან დაკავშირებით. ეს უკავშირდება რუსეთის ფედერაციის გადაწყვეტილებას, რომ მათ მიერ გამოყოფილი კვოტა, რომელიც 7 მილიონ ტონას განსაზღვრავდა მარცვლეულ კულტურებზე, ფაქტიურად ამოწურულია და შესაბამისად 1 ივნისამდე მათ ექნება შეზღუდვები ხორბლის, მათ შორის და სხვა მარცვლეული კულტურების ექსპორტთან დაკავშირებით. აქ მკაფიოდ უნდა ითქვას, რომ ჩვენ არაერთჯერ განგვიცხადებია და გვაქვს სრული პასუხისმგებლობა აღიარებული იმაზე, რომ საქართველოს ხორბლით უზრუნველყოფა, მომარაგება იყოს შეუფერხებელი და საქართველოში ჯერ ერთი პურის ფასები არის გაკონტროლებული, არის შენარჩუნებული და ამაზე ქმედითი მექანიზმები მუშაობს იმისთვის, რომ ეს დამატებით თვირთად ჩვენს მოსახლეობას სოციალური კუთხით არ დააწვეს. მეორე, ფიზიკურად ხორბლის არსებობის და მარაგების არსებობის კითხვის ნიშანი არ დასმულა ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ სამინისტრო აკეთებს რუტინულ მონიტორინგს და ახდენს ყველა იმ საჭირო ღონისძიების ჩატარებას, რაც აუცილებელია ქვეყანაში არსებული მინიმალური კრიტიკული მარაგების შესავსებად. ბევრი გაურკვევლობა რჩება ონლაინ ვაჭრობასთან დაკავშირებით. ამის შესახებ საქმის კურსს ონვეის დამფუძნებელმა თამუნა გოგოლაშვილმა განუცხადა. მისი თქმით, ონლაინ ვაჭრობის კომპანიები, რომლებსაც მუშაობის გაგრძელებაზე უარი ეთქვათ, დღეს კონკრეტულად არ იციან თუ როდის შეძლებენ სამუშაო რეჟიმში გადასვლას. გოგოლაშვილის თქმით, მსგავს კომპანიებს არ გააჩნია ხარვეზის დამადასტურებელი არანაირი დოკუმენტი და არც იმის ბაზა არსებობს, თუ რომელმა კომპანიამ დააკმაყოფილა მოთხოვნები და რომელმა არა. მისივე თქმით, შესაძლოა მომავალ შეწყობებში შეიქმნას გამტარიანობასთან დაკავშირებით პრობლემები, რადგან გაზრდილ მოთხოვნას საწყობში მხოლოდ 5 ადამიანი არ ეყოფა. თვითდასაქმებულებს განაცხადების შევსება კომპენსაციისთვის 21 მაისიდან 1 ივნისამდე შეეძლებათ. BMG შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს პენსიის და სოციალური დახმარების სამმართველოს უფროს თიაგო არამაძეს ესაუბრა. მისი თქმით, აღნიშნული ფორმა, რომელიც თვითდასაქმებულებმა უნდა შეავსონ, იქნება ჯანდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე ჩაშენებული. ახალი მოდული ამოქმედება 21 მაისიდან და ამ პერიოდიდან შეძლებენ თვითდასაქმებულები, რომ წარმოადგინონ და წარადგინონ დოკუმენტაცია. მისივე განცხადებით, მიკრობიზნესისთვის კომპენსაციის ჩარიცხვა განაცხადის შევსებიდან 10 დღის განმავლობაში მოხდება, თვითდასაქმებულების შემთხვევაში კი დაახლოებით 24 დღის ვადაში. Fitch-მა საქართველოს საკრედიტო რეიტინგის პროგნოზი შეამცირა. განახლებული შეფასებით სტაბილური და ნეგატიურამდეა შემცირებული საკრედიტო რეიტინგის მოლოდინი. თავად რეიტინგი კვლავ BB დონეზე არის დადასტურებული. COVID-19-ის გამო ორგანიზაცია საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის 4.8%-იან შემცირებას ვარაუდობს, რაც აქამდე გაკეთებულ სხვა შეფასებებთან შედარებით ყველაზე პესიმისტური პროგნოზია. Fitch 2020 წელს ქვეყანაში საბიუჯეტო დეფიციტის 8.6%-ამდე გაზრდას მოელის, რაც შემცირებულ საგადასახადო შემოსავლებს და გაზრდილ საბიუჯეტო ხარჯვას უკავშირდება. ორგანიზაცია 2021 წელს დეფიციტის ნიშნულის 5%-ამდე შემცირებას ვარაუდობს. სახელმწიფო ვალი მნიშვნელოვნად 39.8%-დან 59.4%-ამდე გაიზრდება. 2021 წელს კი 56.3%-ამდე შემცირდება, ნათქვამია მიმოხილვაში. ამასთან იმის გამო, რომ სახელმწიფო ვალის 77.7% უცხოურ ვალუტაში არის ნომინირებული გაცვლითი კურსის შოკიდან გამომდინარე, ამ ხრივ მნიშვნელოვანი სავალუტო რისკები არსებობს, ამბობენ Fitch-ში. მარტში წინა თვესთან შედარებით საქართველოს კომერციული ბანკების მთლიანი აქტივები 3.99 მილიარდი ლარით 8.42% გაიზარდა და 2020 წლის 1 აპრილისთვის 50 მილიარდ 130 მილიონი ლარი შეადგინა. საბანკო სექტორის სააქციო კაპიტალი 4.98 მილიარდ ლარს შეადგენს, რაც კომერციული ბანკების მთლიანი აქტივების 9.9%-ია. შეგახსენებთ 2020 წლის 1 აპრილის მდგომარეობით საქართველოს საბანკო სექტორი 15 კომერციული ბანკითაა წარმოდგენილი, მათ შორის 14 საწესდებო კაპიტალში უცხოური კაპიტალის მონაწილეობით. ვინ როდის და რა პირობებით მიიღებს აგროკრედიტებს და კონკრეტულად რა მიმართულებები იქნება მხარდაჭერილი, ამ თემაზე მედიასთან განმარტებების ოფლის და სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს დირექტორის მოადგილემ გიორგი ჯიბლაძემ გააკეთა. თათია ჩაფიჩაძე გვერდება დეტალებით. თათია, დილამშვიდობის, შუადღემშვიდობის უკვე. დილასთან ასოცირდება ხოლმე მაინც ძირითადად შენი ჩართვები. რა იცვლება შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტებში?
შუადღემშვიდობისა დავიწყებ ერთწლოვანი კულტურებით შეღავათიანი აგროკრედიტის ფარგლებში განხორციელებული ცვლილებების თანახმად ერთწლოვანი კულტურების მოყვანის მიმდინარე ხარჯის დაფინანსების უზრუნველყოფისთვის სესხები 5,000-დან 100,000 ლარის ჩათვლით გაიცემა, ხოლო სახელმწიფო 6 თვის საპროცენტო განაკვეთს სრულად დააფინანსებს. აღნიშნული ცვლილებით ფერმერები სესხის გადახდას მოსავლის მიღების მომენტიდან შეძლებენ. ერთწლოვანი კულტურების მოყვანის მიმდინარე ხარჯების დაფინანსების მიზნით კრედიტების სავარაუდო მოცულობა 50 მილიონი ლარი იქნება. სახელმწიფოს გათვლებით 2020 წელს პროგრამით დაახლოებით 5,000 ბენეფიციარი ისარგებლებს. სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს დირექტორის მოადგილე გიორგი ჯიბლაძე იმედოვნებს, რომ ამ გზით ადგილობრივი წარმოების კომპონენტი გაიზრდება და ქვეყანა იმპორტზე ნაკლებად დამოკიდებული გახდება. სახელმწიფო მოახდენს სესხის პროცენტის დაფინანსებას ფერმერებისთვის სესხის გაცემიდან 6 თვის განმავლობაში, თუ ეს სესხი იქნება უზრუნველყოფილი ფერმერის მიერ. არსებობს მეორე ტიპის სესხები, არაუზრუნველყოფილი სესხები, ამ შემთხვევაში სააგენტო მოახდენს წლიური 17%-ის თანადაფინანსებას. ესე იგი, თანხის ჭრილში არის პროცენტები დადგენილი, მაქსიმალური საპროცენტო განაკვეთები 5,000 ლარიდან 20,000 ლარის ჩათვლით სესხის უზრუნველყოფილი სესხის შემთხვევაში მაქსიმალური საპროცენტო განაკვეთი, რაც შეიძლება იყოს, რომელშიც ბანკმა სესხი გასცეს, ეს არის 18%. არაუზრუნველყოფილი სესხების შემთხვევაში მაქსიმალური საპროცენტო განაკვეთი, რაშიც შეიძლება ბანკებმა სესხი გასცეს, ეს არის 21%, ისევ იგივე თანხის ჭრილში, ანუ 5,000 ლარიდან 20,000 ლარამდე, სადაც სახელმწიფო უკვე 17%-ის თანადაფინანსებას განახორციელებს. გარდა ამისა, ძირითადი საშუალებების კომპონენტში თანადაფინანსების პროცენტი 8-დან 11%-მდე იზრდება. სახელმწიფო ფერმერს 48 თვის განმავლობაში დაუფინანსებს სესხს წლიური 11%-ის ოდენობით. ასევე იზრდება ლიზინგის თანადაფინანსების პროცენტი ნაცვლად არსებული 9-ისა 12%-მდე. ძირითადი საშუალებების კომპონენტს და ლიზინგს ემატება ასევე ყურძნის გადამამუშავებელი საწარმოებისა და მაკარონის ნაწარმის წარმოების დაფინანსება. მაშინ ისევ საკონსულტაციო ჩვენ შევქმნით მასტიმულირებელი მექანიზმი შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტის ფარგლებში და შესაძლებელი კვლავ გახდა ღვინის საწარმოებისთვის სესხების გაცემა, რაც თავის მხრივ სტიმულს მისცემს მეღვინეებს მიიღონ იაფი ფული, ააშენონ ახალი საწარმოები, ან გაზარდონ არსებული საწარმოების მოცულობა, რაც თავის მხრივ უკვე აისახება ყურძნის მოსავლის რეალიზაციაზე. მეცხოველეობის დარგის მხარდაჭერის მიზნით კი პროექტს ემატება მეორადი უზრუნველყოფის კომპონენტი, რომელიც მოიცავს ხელშეწყობას მეხორცული მიმართულებით საბრუნავი საშუალებებისათვის გაცემულ სესხებზე. იმ შემთხვევაში, თუ ფერმერს არ ექნება საკმარისი ღირებულების გირაო საკუთარი სესხის უზრუნველყოფისთვის, სახელმწიფო სესხის თანხის 50%-ით უზრუნველყოფას მოახდენს. პროექტს დაემატა ასევე ახალი ქვეკომპონენტის სასურსათო მრეწველობის დანადაფინანსებისთვის, რომლის ფარგლებში სესხი გაიცემა 1,500,000 ლარიდან 5 მილიონი ლარის ჩათვლით. სესხის საპროცენტო განაკვეთის თანადაფინანსებას სააგენტო მოახდენს წლიური 10%-ის მოცულობით 24 თვის განმავლობაში. ფერმერებს ცვლილებებით სარგებლობა უკვე დღეიდან შეუძლიათ. მადლობა თათია ჩაფიჩაძეს, მადლობა მაყურებელს ყურადღებისთვის. საქმის კურსი ამით დასრულებულია. წინგელი 14 საათზე დღის ამბები დინა ტრაპაიძესთან ერთად ჩვენ საღამოს 17 საათზე 40 წუთში შევხვდებით ერთმანეთს.